გალბატონებო და ბატონებო, ახლა შოუში სტუმრის დრო აქვს, თხოვთ მივესალმოთ, ჩვენი სტუმარია ჟურნალისტი ვახო სანაია. მადლობა ვახო, მადლობა რომ გამონახე დრო და მე სტუმრე შოუში. აბა რა შვები, როგორ ახარ, რა არის ახალი და ცუდი? გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ახალი და ცუდი ბევრია. ბევრია. სამწუხაროდ ვისახელეთ თავი ბოლო პერიოდში. განსაკუთრებით, აი კიდევ ერთხელ ვარ ყურადღებით. საერთაშორისო მასშტაბით. კაი ამბები არ აგვაქვს. ვახო, ერთი უცნაური კითხვით მინდა დავიწყო ჩვენი საუბარი. თმების ქერად შეღებო, არ გიცდია? არა, ცოტა ხალხს ყურადღება გადავატანინო რაღაცაზე, რომ ერთი ორი სამი დღე რო ისაუბრონ. ვახოს ნახე ქერათა თმები. უშველი ესეა. რამდენიმე დღე. ნახოს. შეიძლება თუ კიდე გამწვავდა? ხო. ხალბატონი პრეზიდენტის ბრიფინგზეც მინდა კითხო. რა უნდა? ხოდა მიტო ჩემი შერისტურავის მიზე ძირითადად იგი ყო შეხვარიცი. არა, არაფერი არ ვიცი. ისე პრეზიდენტი მე მეგონა რომ ეგ რაგბზე იყო. ვიფიქრე რომ ამ წუთნელ შეცვლის რაგბის ან რა ფეხბურთზე რაღაცა სიტყვის მეტყვი, მაგრამ მაინც ვერ გავიგეთ რა უნდა. მე უბრალოდ ჟურნალისტები მეწოდება ამ შემთხვევაში კიდე ბრიფინგს, ნუ გებულობთ რომ პრეზიდენტი ატარებს ზრუნვის, უნდა გაუშვა ეს გადამღები ჯგუფი, არიქა ბრიფინგი. რა მოყვე მერე? ხო და რატო წვალობს ეს პრეზიდენტისაცაც დაარეკოს ტელევიზიებში გაუშვით ჩემი ბრიფინგი, რომელი კითხე ნებისმიერი. წარმოგიდგენია მაგის მოყოლა. რომ გიკითხებიან რა თქვა, მე სტუმრებთან უნდა გააჩიო. და ჟურნალისტი წვალობს რომ რაღაცა ვერ გამოიტანოს აქედან. რა ქვია? კარგი, მოდი ჟურნალისტურ პროფესიაზე მინდა გადავიდე და ზოგადად ჟურნალისტების როლზე ამ ქვეყანაში და საერთოდ. სულ წნეხში ხართ ყოველ შემთხვევაში ეს მოვლენები ზოგადად ისე განვითარდა, ნუ რა ვიცი, რამდენიმე წელია ალბათ ეს გუშინ არ დაწყებულა და დღეს. როგორც იტყვიან, წისკვილის ქვაც დატრიალებულა თქვენს თავზე რა. რამდენიც გინდა. თქვენ საყვარელ წისკვილის ქვას ხომ ვერ გაიხსენებით? რომელი იყო ამ ქვების გან? რა პრობლემა? ნებისმიერ. მაგრამ შეხედავ ახო, ახლა მოდი ამ ხრიდან შევხედოთ. აგა სწორ ქვეყანაში ხარ დაბადებული რა, ჟურნალისტთან. ჟურნალისტი რო ხარ? ამ შემთხვევაში ახალია. ხო, იმიტომ რომ გამოდიო SMS ის დაიჭირეს, გაყალბდა, გვიტევენ და აქციეს, გააკოტრეს, გაიქცა. სულ დრაივში ხარ. ეგე. ო, შვეიცარიელმა ჟურნალისტმა რა გასმით. საწა. გამოდი ჩამოტირის სახე აშენდა. გაიხსნა. გაკეთა იქ და მოწყენილი ის ამხელა ჟურნ ხო. ესე იგი, ეს დღევანდელი მოვლენები არის დაწყებული ამ საარჩევნო პროცესებიდან დაიწყო და მეც კარგად ვიცი, ახლა მეც ტელევიზიასთან ახლოს ვარ. ხოდა ვიცი რომ არჩევნების დროს განსაკუთრებული რეჟიმია ჟურნალისტებისთვის, აა საშინელი. ჩვენი ტელევიზიაშიც ეს ყველაფერი ასე იყო, რომ დღე და არჩევნებამდე ხო არის? არჩევნების დღეს, არჩევნების მერე, მთელი ამბებია. არჩევნების დღეს აი ხ გეტყვი რა. ცესკომ რო შედეგები არ გამოაცხადა ხო გახსოვს? ხო. დილის საღამოს 7-ზე რო შევედით ეს ток-შოუების წამყვანები უნდა შეგვეჯამებინა რა. ხო და ეგ გაგრძელდა, სადღაც დილის 7-ამდე გაგრძელდა. ხო და ხო შევედ მაკიაჟი გამიკეთეს რაღაცა. ხო და ვიდრე გამოაცხადა CS:GO-მ შედეგი, წვერი ამომივიდა. მაკიაჟი უკვე ვეღარ ფარავდა ამას რა. ასე ოპერატიულად გამოაცხადა რომ არ არის ეხა ეგ შედეგი, არ არის, არაცხადებენ, არაცხადებენ. პირდაპირ ეთერში ესებს ხედვართ და ნუ რაღაცას კითხულობთ ნიუსებს ერთმანეთს ვესაუბრებით და უცებ ზარია ტელეფონის რა. ხო და გიორგი თარგამაძე ვიღაცას ელაპარაკება.
ოღონდ ეგეთი რამე სტუდიაში არ ხდება, ხო? ახლა მიკრაფს გადაცემა, ტელეფონზე არ რეკავ, თან სპიკერზე აქვს ჩართული. რეკავს თურმე CSGO-ში. CSGO-ს წევს ურეკავს. და ჩართო ეს ტელეფონი სპიკერზე და ეკითხება, რა შვებით რა ხდება მაგეთ? რავი თქვენკენ რა ხდება? CSGO-ზე ეკითხება, როგორ? ანუ მოიკითხა. ვარტო ჩვენო და თქვენკენ არჩევნების შედეგზე. სადღაც 5-ის ნახევარი თუ 6-ის. რავი, ვარტო ჩვენო, თქვენკენო მართეთო რა ხდებაო და სადღაც 6-ის ნახევარი შედეგებზე რა ხდებაო ეკითხება და რავი, რამე ხო არიცითო? აქე ვიჟები არიან ესენიო. ხედავ. არაცხადებენო და რავი, სადღაც ოთახში არიან შეკეთილებიო და არა, მე უნდა გავუსვა ამით კიდევ ერთხელ შენ ნათქომითად შანს, რომ ჟურნალისტების ღვაწლი დიდია. ზოგადად, თორე თქვენ როარ ყოფილიყავით, წალენჯი ხარო წააგეს, არის ოდინებო დამთავრება. ჯე. CSGO-ს მეძე ფაქტო მე. ზოგადად რას ფიქრობ არჩევნებზე, გაყალბდა, არ გაყალბდა, რო არის ეს აჟიოტაჟი მთელი ამბავი, ატახილი. მაგაში ბებგოდი ეჭვი არავის არ ეპარება, მაგრამ მე მткиცებულებები მაქვს. მოკლედ რაღაცა მოხდა და ადრე იმერეთში ვცხოვრობდი მე. ხო და რაღაცა მოხდა და ჩამოვიდა, ჩემი აი ბავშვის მერე არ მყავს ნანახი რა. ჩამოვიდა და გავარდა ხა გარეთ ვეწევით რაღაცა. რაშვები, რაშვები, ხო იცი ეს ერთმანეთს რო არიცის. არის არის, ხა არაფერი არიცი მის შესახებ, მაგრამ გევალება რომ იცოდე რა. ხო, ბავშვები. შენო შენო ხედავო რა საჩვევი, შე რაშვები მეთქი. მე მომუშაობ. ხო, აი ამ მუშაობ. ხა ხო უნდა გაარკვიო რას მუშაობ. სად მუშაობ? პროფესიით მუშაობს, არიცი რა პროფესიისა მუშაობ. სად მუშაობ, რას აკეთებ მეთქი? არა, როგორ მიდის მეთქი მე ამბე. რა ვიციო, აი არჩევნებზე ვარო რა. ახლა ბავშობა გამახსენდა. არჩევნებთან, აი წესით საერთოდ არანაირი კავშირი არ უნდა ქონდეს. აი არანაირი შეხება. ამას ბავშობა როა გავლილი სადა არ უნდა. არჩევნებზე არა. არჩევნებ ხო და რა მიმართულებით მეთქი და რა მიმართულებითო და რომ თან ქუჩაში ვართ გაზრდილი რა სულ და რა მიმართულებითო და აი არჩევნების დღე რომ მოვაო ოპოზიციის ამომრჩეველი გადაღმა ვერ გამოვაო. მივა არ უნდა მივიდეს არჩევნებზე. უჩა საკონტროლებს რა. ოპოზიციის ამომრჩეველი ვერ უნდა მივიდესო და ქართული ოცნების ამომრჩეველი ვინც არისო, ყურით მიმყავსო იქო საარჩევნო უბანთანო. მუშაობო, კარგად ვარ. ძალიან სერიოზული. კი. კარგად ვარ. როგორ იწერებ ეგ სამსახური? სივიშაობ. სივიში არ ვიცი. ორი ფურცელი რომ მოყვება მარტო ის სამსახური დასახელება, ხო? ესე იგი, რას დავაკვირდიცი რა რუსთავი ორში იყო, ნუ გამოცდილი ჟურნალისტი ხარ და ძალიან დიდი ხანია ჟურნალისტიკაში ხარ და რუსთავი ორზე იყავი, მეც იქ ვიყავი. მე ახლა ფორმულაზე ხარ, მეც მოვედი ფორმულაზე. რა გაინტერესებს ახლა შე? CNN-ზე ხო რაფერ გადასვლას. არა. რო დახვეწ ხო, ი გადავხედავ ინგლისურს, მაინც გადავიმეორებ, რა ვიცი. რო დახვეწ. რო გამახარო, ხო? დაიწყე, დაიწყე, არ ვიცი. არ ვიცი, ისე კარგად მიდის რა ყველაფერი. რამდენი წელია რო ხარ ჟურნალისტიკაში? ზოგადად ტელევიზია 18. არ არის. ცოტა ანუ შენს ხელში დამწყები ჟურნალისტიც იყავი. კი, სტაჟიორი ყველაფერი. ახლა უკვე შენ დროა უკვე რომ წავიდე აქედან. არა, მაგიტო არ მეტყვა. ესე იგი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანები ხა ჟურნალ და მთელი ქვეყანა გიცნობს და რამდენ იცის შენი ნომერი თუ არ იცის ახლობელი კი არა, შეიძლება დაგირეკოს და გითხრას მე იმის ის ავარ და რაღაცა თხოვნით მოგმართავს აუცილებლად. ასეთი ზარები დარწმუნებული ვარ, გეკრება ბევრი მილიონია. ძალიან ბევრია. ეხა მართლა გამაცხადა რაღაცა კარგი. ექვსის ნახევარზე რეკავს ტელევიზიის ერთ-ერთ ხელმძღვანელთან სოფლიდან ვიღაცა რა, დილის ექვსის ნახევარია. ხო და ეუბნება რომ მოკლედო, ამან ძინარე მაიღო ტელეფონი, აი ეს ყურთან მიიდო და ესა და ეს ვარო. ნუ ეხლა 6-ის ნახევარზე რა გაგახსენდებათ, მილიონი ადამიანი მოდის მართლა ტელევიზიაში და ესა და ეს ვარო და დაისეთყვაო ყველაფერიო. ეს გამინადგურაო, მოსავალი გამინადგურაო, მანქანაო, კრამიტ, ყველაფერი დასეთყვილიაო. ესე უნდა.
საათი არ დაესეთქო. საათ წარმოხდა, მაინც დახედე აბა ერთი საათ გადაჭა. ახლა მაგე 9 საათამდე რას გიწვიტავს ახლა ჩემთან დარეკვა თუ მორჩა ესეთქვა. ეს ესე იგი რა მინდა რო თქვა ახლა მაყურებელს უნდა უთხრა რომ ზოგადად ახოს როცა ნიყავს საინფორმაციო ზის მე-17 სართულზე. კი. ხო. ასეთ ნიუსებს რო გიკითხავს მე-17 სართულიდან, ანუ შესაბამისად ამ სიმაღლიდანაც არ ჩანს ნათელი მომავალი. ახლა პირველ სართულზე ვარ ჩვენ რა დავინახო აქედან მე-17 და თუ არაფერი ჩანს. არ შეწუხდე, არ მოხვიდე, არაფერი იქ არა. ხო, არა, ჟურნალისტობა საინტერესო პროფესია. კიდე ერთი კითხვა შენ უფრო გეცოდინებ. ბიზნესავრო თქო, მე-4 წელი საუკეთესო იქნებაო, ხო გახსოვს? კი. იყო ეგ წელი უკვე. ეხა ნაცებს რო დაამთავრებს? არა, არ ვიცი, ღრმაძილი და ხიზელი ძილი ვიცი ზოგადად და თუ არა, თუ გამომჩათქვა 100 სიკოდელი მადამაძილა. კიდე ასეთი კითხვა. დამისახელე ყველაზე კარგი რესპონდენტი ქართული ოცნებიდან. ან უფრო რომ გაგიმარტიო, კარგი რესპონდენტია ოცნების ისეთი წევრი, რომელიც ხვევს ჯობია. ან უფრო გაგიმარტიო. შედარებით უკეთესი, რომელიც ჟურნალისტებს უბრალოდ წყევლის და რაგინებს, მეტი არაფერი. რო წყევლის მარტო. ვიცი, მაგრამ ერთი რაღაცა შემემთხვა აგერ რამდენიმე დღის წინ. ხო, ეგ მინდოდა მეკითხა. შენი დამოკიდებულება ალბათონ წილოსანთან, ხო? ძალიან საინტერესო იმას მოვკარი თვალი ნიუს, ასე რომ ვთქვათ რა. მინდოდა მეკითხა შენი სასამართლო დამთავრდა თუ არა. მეორე იწყება. ხო, ხო და უბრალოდ ეგეთი რაღაცა მართლა არ მინახავს შენს გვერდზე რო რაღაცას დაწერ. ხო, ნუ უფრო გულშემატკივრები გყავს რაღაცა. დაწერა სტატუსი 1350 ლაიკი ქონდა და აქედან 1300 იყო ჰაჰა. ანუ რატო იყო ეს ჰაჰა? რო იცოდე ჩვენმა ტელემაყურებელმა ხა ახოსანაეზე აპირებს საქმის აღძურას, ხო? როგორც ხო, რავი, მეც ეგრე გავიგე რაღაც. ანუ როგორ იყო, იცი? გარეჯზე რა ხდება, მეთქი მიუწერე. ეს ჩემი ტრადიციული შეკითხვა. წელიწად ნახევარი გავიდა ის ხალხი დაიჭირეს თელი ამბავი და ყველას ვეკითხები ოცნებიდან, ვინც არის, რომ გარეჯზე რა ხდება, ეგენი გადაცემაში არ დადიან და ნუ Facebook-ზე ვეკითხები. ხო და ხშირად უწერ ამას ესეთ რაღაცებს და ეთყობა მობეზრდა და მითხრა რომ მეილზე მომწერეო იქ კომენტარებში და წამოვიღე ეს მეილი და მივწერე წერილი რომ აი ეს განცხადება გქონდათ ეს განცხადება და გარეჯზე რა ხდება მეთქი მივწერე. ხო და დიდი პოსტი გამოაცხო რომ ამედევნაო და მიჩივისე ხო. რეგეთი მუხლა შეიძლება ეგეთი მუხლა არსო Facebook დევნა. პრეცედენტი შეიქმნა უკვე. სოციალური ქსელური დევნა რაღაც. არი ნერვიულო ჩავატებენ. მოკლედ ესე იგი იუმორიც გიყვარს ახო თავისთავად იმერეთში ვარ ნაცხოვრები. ეს კიდე უფრო დიდი სკოლა ამერიკიდან და ერთი რაღაც გამოცანები მოგიფიქრე? აბა და წაგიკითხავ და თუ გამოიცნობ რა. ვეცდები. მინდორში დგანან ნიკა მელია და ირაკლი კობახიძე. უკვე ტრიალი მინდორია. მოფრინავს არწი. ან კონდორი, რა ვიცი, ყველაზე დიდი ფრინველი. რომელ შეაფრინდება თმაში. აბა თუ გამოიცნო. სულ ყველა ეგეთი ადვილია? აქ ახლა კონგრესი შეღები, აქ არის როგორ ისა, გააჩნია რომელი ტელევიზია შუქ. იმედზე მელია შეაფრინდება რაოდენ გასაგვერიც არ უნდა. ერთდროულად ტარდება ორი აქცია, ოპოზიციის აქცია და მთავრობის კონტრაქცია. ხო. დაუპირისპირდნენ ერთმანეთს ფიზიკურად, ვის მოხდება ყველაზე მეტი? ჟურნალისტებს. ოჩა. გადასული ხარ შემდეგ ტურში. კარგია. ქალაქი, რომელიც ყველაზე მეტად არ ეხატება გულზე ქართულ ოცნებას.
აი ეს წეღან რაც თქვი. რა. რობერ გაიგებდა. ხო. სადაც წააგო. ჩალენჯი ხა, მე საერთაშორისო დონეზე გეკითხები. სტრასბურგი. აა, ყოჩა. ეს გიქხებ შეიძლება წერილი ხო არა რა. აა, შესაძლოა ძალიან მარტივი გიქხა, შესაძლოა ქორწილი გადაიხადო თუ არა ლიფტში. მოი წადერაზე ეს შეკითხვა. კი რა თუ არა შეიძლება. ხო რატომაც არა გასვენება და პანაშვიდი თუ არის მაგიდის ქვეშ ქორწილს აუზე. ლიფტში მისი მაღრები. აბე ტრაქია მუსიკოსებით მთელი ამბავ. ხო. ბიძინა ივანიშვილი წავიდა ამერიკაში. რომელ ქვეყანას აქვს დარხეული? ამერიკას. არა. უზბეკეთს. იმიტომ რომ თამარ ჟვანია წავიდა მანამდე. იქ. წარმოვიდგინოთ ერთი ასეთი კითხვა. წარმოვიდგინოთ ეს ჩემი მაგიდა. ხო. არის მსოფლიო რუკა. ეს არის ამერიკა. აქ არის ევროპა. ხო. სავარაუდოდ. სად ვარ ჩვენ? ჩვენ სად ვართ? წესი და ხო სადღაც. მოიცა, რამე მინიშნება მითხარ. მოდი გეტყვი პირდაპირას ჩვენ ვართ დაახლოებით. ე! ასე შორს ვერ ევროპისგან ამერიკისგან არ ყოფილვარ ჩაკლარობა. დაახლოებით იქა ვარ. და მოიცა, ჭირდება აგლობენი მე. რომელიც გით, აი. აი ქართული ოცნება. დავა. პურცლები მელევა თორე განვალაგებდით ახალ მსოფლიო რუკას. დავალაგებდით მე და შეჩემოა. აა, ჩემო ხო რა მინდა რო გითხრა. ძალიან დიდი ხანია ფორმულაში მუშაობდა ჟურნალისტ, როგორ ხდება ჟურნალისტები ახლა ამდენი ფიზიკური ესეთ ზეწოლები უძლებს ერთჯერობით შევსება თუ მოგდის ახალი. იდი ამთავრე. წეგ დამჭირდება. ხო. რატო მაგამავში წეგრე ვარ ჟურნალისტური? არა, გეტყვი ახლა რაზე გამახსენდა ეს. ხო. მოკლედ ახალი გახსნილია ტელევიზია, ფორმულა არა, სხვაგან მუშაობდი ადრე და სულ გვაქვს სამი კამერა ტევე პირველში. ხო. ხო და მან დარი ახალი და ჩემი მეგობარი მუშაობს მან პაატა კაკაურიძე, მის ისტორიებს ყვები ხოლმე სულ, იმიტომ რომ სასწაული იუმორი აქვს და მოკლედ ორი დღის სტაჟიორები როგორ გყავს, იცი, პაატა გავა ქუჩაში, ვინმე ახალგაზრდას დაინახავს, შემოიყვანს ჩარკვაზე და ხელს. იპოლიტესავით წამოდი შვილო, კაცი დადგები. ჩამო შემორბის ნიუსრუმში, შემორბის სტაჟიორი და ორი კამერა მინდაო. სუსანი გვა. ორი კამერა მინდაო. ნადგინდა ორი კამერა კაკაურიძე ეკითხება. სიუჟეტი უნდა გადავიღო. მომისმინეო, შვილო. ტიტანიკიო ნანახი გაქო? ტიტანიკიო ნანახი მაქვსო. ყველა მწკვიტა ახლა ყურები, იქა ყველას ნანახი აქვს. ბოლო სცენაო თუ გახსოვსო შენო, გემი რო იძირებაო და მუსიკანტებიო, მუსიკანტები რო უკრავენო. კიო. ხო და ორი კამერითა ეგ. ეს რო სადმიგან, სადმიგან. ეს რო რაღაცა რო ეჭირა ხე. ტელევიზიის 2-13 რატომ იგან? ისიღებ ამისთანას. ზოგადად მინდა ვთქვა ის რომ სანამ დაგემშვიდობებოდე. ისე კაკაურიძეზე ერთი ისტორია მაგა. ორი მოყევი. მაგას დაურეკა თავისმა მეგობარმა. ხო. ეხა ჩემი კაცო დაგირეკავსო ერთიო რა, სამსახურს ეძებსო, აი წეღან რო ამბობდი რაღაცა, სამსახურს ეძებსო და იქნებო სადმეო დააწყებინო. დამირეკოსო კაცო. დაურეკა. რა გიყვარსო შენ, ანუ რა მიმართულებ? და წარმოგიდგები. მეო ფეხბურთი მიყვარსო. ფეხბურთი მიყვარსო და აი იქნებო სადმეო, აი სტადიონზეო ან ფეხბურთი რა, სადაც ფეხბურთია რო უყუროთ ან რაღაცა.
გაუშვა სადღაც სტადიონზე დაასაქმარა და ამასაც ძალიან გაუხარდა ერთ კვირაში ურეკავს ის წამოვედიო რატო გულშემატკივარი როზის ხო იცი წინ იმის მაკონტროლებლად დანიშნეს სკამირო დგას და მარტო გულშემატკივარს უპირობ რა ნორმალური ის როლა და სტატი ფერმურს ვერ უყურე ის არის მომეღრიცა წამოვედი სამსახურიდან აი მაგ დროს უნდა ეთქვა ოპელის სარკეები მაქვს ხვარდიდაო და დაუყენებ და ასე და ძალიან არ მომიფიქრებია აა მინდა თავრობას მივმართო რა აი ასეთ ნიუსებს და რაღაცებს ჟურნალისტებს უაბრალებენ ყველაფერს ჟურნალისტები ამბობენ თუ არაო ყველაფერი კარგადა ჟურნალისტები ანგრევე რა გჭირთ ამათი სალაპარაკო ამად ჯინაზე დადეკი წაყლა და აშენეთ ეს ქვეყანა ისე რომ ვახოს დავაწყებიოთ მუშაობა ასე რომ დაждდება მაღურელოის მაკონტროლებლად ვარ ევინის პროგრამას ისე გააკეთე და აშენეთ ქვეყანა რომ საქმელი არ ქონდეს რა გჭირთ ამათ სალაპარაკო მომაწყინონ ერთი შვეიცარიელი ჟურნალისტი შემაგრძნობინონ რა იქნება ხო შეიძლება ეი შეიძლება. იმე დღეს მაინც იქნება გაიგო გუშინაც უთხარი არ ესმოდა. დღეს იქნება გაიგონ და ნახოთ. მოკლედ შევახო დიდი მადლობა სტუმრობისთვის წარმატებები კიდევ ერთხელ მინდა გისურვო შენს და მთლიანად ჩვენ ქვეყანას და საუკეთესო სურვილებით ავშდებო ჩვენს. დიდი მადლობა ძალიან და ახოს ანაია გახდა ჩვენი დღევანდელი შოუსტუმარი.